მოდი ჯერ ახლოში რაც არის, იქ მივიდეთ და ვნახოთ რა გააკეთა. აი აქ მოხვდა და გახვრეტი თუ ვერ გახრეტ, არა, გამოხრეტა, აი გამოვიდა ტყვია. ანუ 15 სანტიმეტრის ხმელი, ის რა ქვია, გამომშრალი კუნძი გახვრიტა. თან გახვრიტა ყოველგვარი გაჭინთვებისა და ამიების გარეშე. ანუ აი აქ მოხვდა, ამას აქ მოვნიშნავ და მეორე მხარეს გამოვიდა აქედან. ამიტომ იცოდეთ რა, რომ რაღაცას ვეფარები და მე იქ დამიცავს ხე. ხე არაფერს არ დაგიცავთ რა. გახვრიტავს ჩვეულებრივ და ღმერთმა დაიფაროს, რამე იაღლიში მოგივა და ან არ დაიღუპოთ. მოკლედ ბრძოლაში მანქანას მოვეფარე, ხეს მოვეფარე და ეგეთ რაღაცეებს არა. ეხლა წამოვნახოთ იქით. სამიზნეზე რა მოხდა. ვცდილობდი რომ ერთგვაროვნად მესწოვლა და ეს კოლიმატორი რავი, აბა როგორ ისქნა, რა ქვია. უმიზნებდი შუაში. ოთხი ტყვია.